მოგესალმებით, ეთერში ამ თავარი 12 საათზე ახალ ამბებს ნათია ქოქოსაძე გაგაცნობთ. ხარაგაულში მეწყერი ჩამოწვა სოფელ მარელისთან მაშველები გუშინღამის შემდეგ უშედეგოდ ეძებენ მამაკაც, რომელიც მეწყერმა მოიყოლა. სამძებრო სამაშველო სამუშაოებში დილიდან კინოლოგებიც არიან ჩართული, ასევე მობილიზებულია მძიმე ტექნიკა. პარალელურად შეჩერებულია სარკინიგზო მიმოსვლა, რადგან ჩამოწოლილმა მეწყერმა რკინიგზის ქსელი დააზიანა. რა ხდება სტიქიის ზონაში და როგორია ბოლო ინფორმაცია ადგილიდან, ჩვენი ჟურნალისტი ირაკლი ვაჩიბერაძე გვეტყვის ახლა პირდაპირ ეთერში. გისმენთ ირაკლი. 12 საათზე მეტია ხარაგაულში საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლების სამძებრო ღონისძიებებს ახორციელებენ. მაშველების 77 წლის მამაკაც ეძებენ. როგორც ცნობილია, მწყემსი დაკარგულ პირუტყვს ეძებდა, ამ დროს კი მიწის მასა ჩამოიშალა და ხანდაზმული მამაკაცი ქვაღორღშია მოყოლილი. ადგილზე შესაბამისი სამსახურებია მობილიზებული და მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები. ასევე ჩამოწოლილი მეწყერის გამო დაზიანდა სარკინიგზო ქსელი, რის გამოც დასავლეთიდან აღმოსავლეთში და პირიქით სარკინიგზო გადაადგილება შეფერხებულია. როგორც უკვე აღნიშნე, ადგილზე მობილიზებულია მძიმე ტექნიკა, თუმცა ჯერჯერობით ვერ აკონკრეტებენ, თუ როდის დასრულდება სამძებრო ღონისძიებები და ასევე იმასაც ვერ აკონკრეტებენ, თუ როდის აღდგება სარკინიგზო მიმოსვლა. რამდენი საათია რეზერვა? აი როდის მოხდა, რომელსაც საათებში ყოლა? სადმე მიდიოდა ბაღებში სამუშაოდ? აი ამ ხარის არ დაასაკის მოდიოდა კაცი ხეძე, ვინც იყო და აიქ რო მოვიდა, იქ დაყარულმა და უძახავი მალე გადიოდ რაღაც შენიშნა და სულ ბუდგამდე ვერ მიასრო რა. აი მონაკვეთში უცეცავოს ე აქ ზემოთ ცხოვრობს 50 წლამდე ქეულა ერთით მიდიოდა. ხო, ერთით. ერთი ადამიანია მოყოლული? ერთი არიო იძახიან მაგრად არის ზუსტად. აუ არაუდოდ არავინ არაფერი არ არის. არავინ არაფერი არ ის ეს საუბარი. ასეთია ვითარება ხარაგაულის მუნიციპალიტეტში. უკვე 12 საათზე მეტია მაშველები უშედეგოდ ეძებენ მიწის მასაში მოყოლილ 77 წლის მამაკაცს. მადლობა ირაკლი ვაჩიბერაძე, საუბრობდა სტიქიის ზონიდან პირდაპირ ეთერში. პრეზიდენტმა პირველად და ღიად პოლარიზაციაში ქართული ოცნება დაადანაშაულა. სალომე ზურაბიშვილი უკვე ღიად ამბობს, რომ სახელისუფლებო გუნდის ნაბიჯები და რიტორიკა ქვეყანაში პოლარიზაციას აღრმავებს. რუსეთ საქართველოს ურთიერთობები, უკრაინის ომი, ქვეყნის ევროინტეგრაცია და ნიკარაგუის შეწყალება, რომლითაც მართველი გუნდია გაღიზიანებული. გუშინ მედიასთან პრეზიდენტმა ამ და ბევრ სხვა აქტუალურ თემაზე ისაუბრა. ოპოზიცია პრეზიდენტის გზავნილებს ეთანხმება, უმრავლესობაში კი ჯერჯერობით სალომე ზურაბიშვილისთვის არ უპასუხიათ. ჩვენმა ჟურნალისტმა ნინო ბალანჩივაძემ მოისმინა ოპოზიციის შეფასებები და ის ისაუბრებს უფრო დეტალურად ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, მას შემდგომ რაც სალომე ზურაბიშვილმა მიიღო გადაწყვეტილება გამოიყენა დისკრეციული უფლება და შეიწყალა მთავარი არქის დამფუძნებელი ნიკა გვარამია, ეს იყო პირველი აუდიენცია სალომე ზურაბიშვილის ჟურნალისტებთან. მედიის წარმომადგენლებს მასთან ცხადია კონტაქტი, ძალიან ბევრი კითხვა და საინტერესო იყო პასუხებიც, რომელიც გუშინ საზოგადოება მოისმინა საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან. პირველ რიგში მართველი გუნდის პროპაგანდა მთელი ამ დროის განმავლობაში იყო ის, რომ ნიკა გვარამიას გათავისუფლება ქვეყანაში პოლარიზებას უფრო მეტად გაამძაფრებდა და შეუწყობდა ხელს და სალომე ზურაბიშვილმა სამთავრობო მედიის მიერ დასმულ კითხვაზე გუშინ პირდაპირ უპასუხა, რომ არა ნიკა გვარამიას გათავისუფლება უწყობს ქვეყანაში პოლარიზებას, ხელს არამედ ის განცხადებები, რომელსაც მართველი გუნდი აკეთებს ბოლო დროის განმავლობაში და განსაკუთრებით რომელიც ღარიბაშვილმა გააკეთა რამდენიმე დღის წინ საკანონმდებლო ორგანოში. სალომე ზურაბიშვილი ხაზს უსვამს ასევე იმას, რომ ახლა არ არის დრო იმისა, რომ გაღრმავდეს ურთიერთობები რუსეთთან და თავარი, რაზეც ყურადღებას ამახვილებს პრეზიდენტი, არის პირდაპირი ფრენების აღდგენაზე. ის პირდაპირ ამბობს იმას, რომ ეს არ უნდა გაეკეთებია, ეს გადაწყვეტილება საქართველოს ხელისუფლებას არ უნდა მიეღო. გარდა ამისა, სალომე ზურაბიშვილი საუბრობს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, რომ ახლა საქართველოს ხელისუფლება აქვს შესაძლებლობა, რომ გადადგას ყველა ნაბიჯი კომუნიკაციაში იყოს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან და ამის მაგივრად ხელისუფლება აღრმავებს ოკუპანტ სახელმწიფოსთან ურთიერთობებს და შორდება უფრო და უფრო დასავლეთ. ხელისუფლების ოპონენტები საუბრობენ იმას, რომ სალომე ზურაბიშვილი ზოგადად ბოლო დროის განმავლობაში სწორ განცხადებებს აკეთებს და ნიკა გვარამიას გათავისუფლებით დაამტკიცა, რომ ის მოქმედებს სახელმწიფოებრივად და პრეზიდენტის მთავარი გზავნილი არის ის, რომ რაც შეიძლება სწრაფად განხორციელდეს ეს რეფორმები და წლის ბოლოს ქვეყანა მიიღოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. თუმცა ოპოზიციაში არ აქვთ მოლოდინი, რომ ხელისუფლება საქართველოს პრეზიდენტის გზავნილებს გაითვალისწინებს.
Chiar cu axos oriată strămețos, rogor gîndit că bine, rom, firseul iar ce vânia dar rogor ușer da, chiar teli cartul iată, ma bine, venișul iată, salom mesura bășus, ai este arceul, președinte, ambops, imas, răgând schade ma bine, gushin, ma găhăcet, ambops imas, rog să cartos, chiar lisul plebis, ritoric aris, ant, ida saluri, rom să cartos, chiar lisul plebis, cum ai de bine aris, ant, ida saluri, dar rom arșe izle bă, să cartos, chiar lisul pleba, rom lis, romeli te chlat, esi te lode bă, candidat este status da imi poate să armoadă strămoț candidat este statusul de ba câte vreți imi când scădeau să scădeau să scădeau. Ratmăm da este cu pozitivul examenul bie este cu storișe pase bie da mișa să ambelero președintei cu pozitiv bze dacă razit opozitivul partii bie dacă ar tucă ramdeni metalele da când se cuțe bie bolo erticele este cu storișe examenul bie cu atunci în tăt sazul că doi bistui sătă cei în dașaurile partenerii bistui. Ratmăm da măcar da da să ar tut măcălia bolo perit miu credeat mișii zogerti care განცხადა ბისარ რაც მე მაკლია ეს არის მისი შეფასება ივანიშვილზე ივანიშვილის ოლიგარქიულ რეჟიმზე არის თუ არა საქართველოს ოლიგარქიული რეჟიმი ჯერჯერობით პრეზიდენტის განცხადებას მართველი გუნდიდან არავინ გამოხმაურებია შესაბამისად ჩვენ არ ვიცით რა არის ქართული ოცნების პოზიცია სალომე ზურაბიშვილის ღია გზავნილებთან დაკავშირებით თუმცა ბოლო დროის განმავლობაში როცა სალომე ზურაბიშვილი აკრიტიკებს ხოლმე საქართველოს ხელისუფლებას და დგამს კონკრეტულ ნაბიჯებს ევროინტეგრაციის გზაზე ის ხდება მართველი გუნდის მხრიდან თავდასხმის ობიექტი და არ უნდა გამოვრიცხოთ რომ ხვალიდან უკვე მართველი გუნდის პროპაგანდა ისევ ამოქმედდება სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ და თავს დაესხმებიან მისი განცხადებას გამო ფაქტიკი ერთია ოპოზიცია არასამთავრობო ორგანიზაციები საქართველოს პრეზიდენტი ყველა ქართული ოცნების გარდა თანხმდება იმაზე რომ ახლა კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაიდგას ევროინტეგრაციის მიმართულებით ვინაიდან წლის ბოლოს ქვეყანამ არ დაკარგოს შესაძლებლობა იმისა რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მივიღოთ. Madlaba Nino Balanchivadze saubrobda pirdapir eterši. Khelisuflebis mier zakhalisebuli zaladoba da gakhshirebuli tavdaskhmebi opozitsiurad ganqobil pirebze. Shertebuli shtatebis diplomatiuri zarmomadgeneli sheshpotebas gamotkvams bolo dros gakhshirebul tavdaskhmebze da ambobs rom zaladoba gaumartlebelia. Keli Degnanis tkmit mnishnolovania es sazogadoebamats dagmos da aseve mnishnolovania kveqnis saketildgeot politikuri liderebi gaertiandnen. Detalii ar vizi am concret usac mestenda ca ușire bătutumță zogadat pactirom horțiel de bătau dasmă bimokala kebze ari zalien didi șeșpote bisegani colastuista gansa cutrebit cartueli mosahle obistus romultats es axenept otmutatien zleps coeganem zalien beuri ram gahak eterata am periodi dengamă suligo regurt suici garuga usac mebze arien dacă avea bule bitau dasmă bșida zela doba și eci umitanili pirebi es nișnaus romam seget udgebien seriozulat zela doba aris tasagma bida ჩვენ გმობთ მას. Ასევე მნიშვნელოვანია საზოგადოების წევრები, ლიდერები აქტიურად გმობდნენ ამ ძალადობას. Არ ვარ პიროვნება, რომელიც ცუდ სიტყვებს მოიხსენიებს. Ბოლო სამწლინახევრის განმავლობაში მაქსიმალურად ვცდილობ ხალხის გაერთიანებას, პოლიტიკური ლიდერების გაერთიანებას ქვეყნის კეთილდღეობისთვის. Cuacu tkice bule barum sakartoloși ruset sancție bis gverdi savlași ehmarebian. Amișe sahep sancție bis gupis coordinatorma Michael McPolma, radio tavi suplebastan interviu și saubra. Misit kmit sancție bis gup sakmot mharim tkice bule bebi axrom cartoli individe bida organizație bi ruset tata se bulișe zhude bis gverdi savlași ehmarebian paralelurat ki ukoi dada sturdarom gushin Georgian Airways da mis tampu dznebels atic li svadit sancție bida uzestat. Kada tkotile ba amișe sahep Volodymyr Zelenskim gushin miho Georgian Airways is hanzvanel maki ram Denimet Zutist in oficial urigans Hadeba Garcela. Tamas Gaiașul, Ucrainis, prezidentis Gadat Hotelebada, dat asebuli sancție bi arga curvebia. Uprot slat temis detale bi șesahe bi Irakli Bahtadzei sau Brepsahla, Pirda Pireterși, Irakli David Hot Pirvel Rikshi, Mac Policy Interview, Tiras Ambob, sancție bi șcupis coordinatorida, șemte cu Rugoriaris, Tamas Gaiașul, Pirueli, comentarii dat asebul șeshutu, Ptandaga și Repit. Საქართველოს საერთაშორისო სანქციებს უახლოვდება რადიო თავისუფლებისთვის მიცემულ ინტერვიუში უკრაინის პრეზიდენტის მიერ შექმნილი რუსეთის სანქციების ჯგუფის კოორდინატორი მაიკლ მაკპოლი არ გამორიცხავს რომ უახლოეს მომავალში სანქცირებულთა სიაში რამდენიმე ქართული კომპანია და მაღალჩინოსანიც აღმოჩნდეს. მაიკლ მაკპოლი ჯერჯერობით დეტალებზე არ საუბრობს, თუმცა საქართველოს ხელისუფლებას მიანიშნებს რომ არსებობს მტკიცებულებები, რომლითაც დასტურდება რუსეთისთვის სანქციების გვერდით ალვაში დახმარება. აღსანიშნავია ისიც რომ სანქციების ჯგუფის კოორდინატორები სამ ინტერვიუსთან რამდენიმე დღე
დღით ადრე იმყოფებოდნენ საქართველოში და ხვდებოდნენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს, მათ მქონდათ მკაფიო და სწორი გზავნილები ხელისუფლების მისამართი და ისინი ერთმანეთის მიყოლებით იმეორებდნენ, რომ საქართველოს ხელისუფლება უწყობდა რუსეთს ხელს, რომ სანქციების ავლით მომხდარიყო რაიმე სახის პირთის გადაზიდვა რუსეთის მიმართულებით. ეს არის პირველი ინტერვიუ, ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვა, და ის ამბობს, რომ ახლა სავარაუდოდ უახლოეს მომავალში გამოქვეყნდება კიდევ სიები იმ ადამიანების, რომლებიც იქნებიან უკრაინის ხელისუფლების მიერ სანქცირებულები, და ამის შემდგომ არ არის გამორიცხული, რომ ის ადამიანები, რომლებიც ამ სიაში მოხვდებიან, შემდგომში გახდნენ საერთაშორისო სანქციების მსხვერპლებიც. Ჩვენ ჯგუფს ნამდვილად აქვს განხილული კონკრეტული ინდივიდუალური პირები და ორგანიზაციები საქართველოდან, რომელთა სანქცირებაზეც ვფიქრობთ. ასე რომ დაელოდეთ მოვლენათა განვითარებას. ახალ დოკუმენტებს ზაფხულის განმავლობაში გამოვაქვეყნებთ. გვაქვს საკმაოდ მყარი მტკიცებულებები, რომელიც მიუთითებს, რომ ისინი ეხმარებიან რუსეთს სანქცირებაზე გვერდის ავლასა, ან ასე ვთქვათ, გზის მოჭრაში, და ჩვენ გსურს ამას ნათელი მოვფინოთ. იმაზე, რომ საქართველო ნამდვილად არის ჩართული ამაში, ისიც მიუთითებს, რომ დავასახელებთ ცნობილ გვარებს. ჯერ საბოლოო გადაწყვეტილება არ გვაქვს მიღებული და ამიტომაც ვფრთხილობთ. თითქმის 24 საათიანი დუმილის შემდგომ რამდენიმე წუთის წინ გაავრცელა ქართული ავიაკომპანია აირზენას დირექტორმა თამაზ გაიაშვილმა განცხადება. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ის არ ეთანხმება უკრაინის ხელისუფლების ამ გადაწყვეტილებას, და ამ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ეს არის აბსურდი და უსამართლობა. განცხადებაში ასევე ნახსენებია კიდევ ერთი გარემოება. გაიაშვილი ამბობს, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რადგან საქართველოში არსებულმა ოპოზიციურმა ლიდერებმა ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ქართული კომპანია დაესანქცირებს. რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც აკვირდებიან ამ მოვლენებს, ამბობენ, რომ მათ არ გაკვირვებიათ საქართველოს ხელისუფლების, უკრაინის ხელისუფლების ეს გადაწყვეტილება. ისინი არ გამორიცხავენ, რომ უახლოეს მომავალში ქართული ავიაკომპანია საერთაშორისო სანქციების სიაშიც მოხვდეს. სამწუხაროა, რომ აქამდე მივიდა საქმე, არაერთხელ გაუფრთხილებიათ Georgian Airways-იც და სხვა კომპანიებიც, რომ სანქციების დრო დადგებოდა. აგერ ბატონო, უკრაინამ დაასანქცირა Georgian Airways-ი, სხვანაირად ვერც მოხდებოდა, იმიტომ რომ რუსეთთან პირდაპირი ფრენების, ასე ვთქვათ, გახსნა, ეს პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის უკრაინის და საერთოდ ევროკავშირის საერთო პოლიტიკასთან. მე არ გამოვრიცხავ, რომ მალე იგივე კომპანია მას შეეხოს უკვე ევროპული სანქციები. უკრაინელებმა თავიდანვე განაცხადეს, და ნუ იმ ფონზე, როდესაც მთელი ჩვენი, ვთქვათ, დასავლელი მოკავშირეები ფაქტობრივად წყვეტენ, ვთქვათ, საჰაერო მიმოსვლასაც ქვეყანასთან, რომელმაც დაიწყო რაღაც წარმოუდგენელი ომი ევროპაში, ცხადია, რომ ისინი ელოდებოდნენ იგივენაბით საქართველოს მხრიდანაც, ხო, რომ როგორც მინიმუმ არ აღვადგენდით, ვთქვათ, აი ამ ფრენებს, და დავდავიწყებდით, ვთქვათ, აი ამ ენის მოშლიფით მათთან საუბარს. ამიტომ ეს მოსალოდნელი იყო, და როგორც გითხარით, ამას სამწუხაროდ ექნება გაგრძელებებიც. უკრაინის პრეზიდენტის მიერ ხელმოწერილი დოკუმენტი გუშინ გავრცელდა უკრაინულ მედიაში და თავად პრეზიდენტის ვებ გვერდზეც, სადაც ვკითხულობდით, რომ თავად ზელენსკი მიიღო გადაწყვეტილება და დაასანქცირა ის ქართული კომპანია, რომელმაც აღადგინა ფრენები რუსეთთან, და პირველი ავიარეისი შესრულდა რამდენიმე თვის წინ მოსკოვ-თბილისის მიმართულებით. ამის შემდგომ უკვე ნათელი გახდა, რომ უკრაინის ხელისუფლება ქართულ ავიაკომპანიას სანქციებს დაუწესებდა, და გადაწყვეტილება სწორედ გუშინ მიიღო ვოლოდიმერ ზელენსკიმ. ამის შემდგომ 24 საათიანი დუმილის შემდგომ გამოეხმაურა აირზენას დირექტორი თამაზ გაიაშვილი ამ გადაწყვეტილებას, და ის ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება არ არის მართებული, და ამ გადაწყვეტილებას წინ უძღოდა ოპოზიციონერი ლიდერების კრიტიკა ქართული კომპანიის წინააღმდეგ. Მადლობა, ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და ახლა ვითარება უკრაინაში, სადაც უკრაინული არმია კონტრშეტევებს აგრძელებს. ყველაზე მძიმე ბრძოლები ამ დროისთვის სამი მიმართულებით მიმდინარეობს: ლიმანი, ბახმუტი და მარინკა. ისე ფრონტის ყველაზე ცხელ წერტილებად რჩება. გასული დღის განმავლობაში ამ ტერიტორიებზე 46 საბრძოლო შეტაკება მოხდა. პარალელურად ოკუპანტებმა უკრაინის ჯარების პოზიციებსა და დასახლებულ პუნქტებზე გასული დღის განმავლობაში 1 სარაკეტო და 27 საჰაერო დარტყმა განახორციელეს. ხერსონის ოლქზე რუსეთის თავდასხმის შედეგად 13 წლის ბავშვი დაშავდა. ოკუპანტები თავს დაესხნენ ხერსონის საცხოვრებელ უბნებსაც. თავდასხმისას ერთ-ერთი ჭურვის სახლს მოხვდა, რის შედეგადაც 2 მცირეწლოვანი არის დაშავებული.
ჩემი სამძიმარი მათ ოჯახებს მადლობა ქართველებს ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი ანდრეი ერმაკი ტელეგრამზე ქართულ ენაზე წერს და უკრაინაში დაღუპულ მებრძოლებს მალხაზ კვიჟინაძესა და ჯონი ოდიშვილის ოჯახებს სამძიმარს უცხადებს. შეგახსენებთ რომ ქართველი მებრძოლები რამდენიმე დღის წინ ბახმუტთან შეტაკებებს ემსხვერპლენ უკრაინაში ომის დაწყების დღიდან რუსულ აგრესიას 47 ქართველი მებრძოლის სიცოცხლე ემსხვერპლა. Რუსეთში ვაგნერის დაჯგუფების ხელმძღვანელის ევგენი პრიგოჟინის ამბოხის დროს პუტინი მეგობრის იახტაზე ისვენებდა. ინფორმაციას უცხოური მედია ავრცელებს. მედიის ცნობით ვლადიმერ პუტინი სანქტ-პეტერბურგში კურსდამთავრებულთა დღესასწაულს ყოველ წელს ესწრება, თუმცა წელს ფესტივალს ბიზნესმენ კოვალჩუკის იახტიდან უყურა. Საფრანგეთში საპროტესტო აქციები გრძელდება, პოლიციამ კიდევ 486 ადამიანი დააკავა. პარიზში, მარსელში, ლიონში, ნიცასა და სტრასბურგში სამართალდამცავებსა და დემონსტრანტებს შორის რამდენიმე შეტაკება მოხდა და ასობით ადამიანი არის დაკავებული. სიტუაციის გასაკონტროლებლად გუშინ ქვეყნის მასშტაბით 45,000 პოლიციელი იყო მობილიზებული. მე შეგახსენებთ, რომ არეულობა საფრანგეთში პოლიციელის მიერ 17 წლის ახალგაზრდის მკვლელობის გამო დაიწყო. Საქართველოს ფეხბურთელთა ახალგაზრდული ნაკრები ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატის მეოთხედ ფინალში დამარცხდა. ისრაელთან გამართული შეხვედრის 90-მა და შემდეგ უკვე დამატებითმა 30-მა წუთმა გამარჯვებული ვერ გამოავლინა. გუშინ დინამო არენაზე კიდევ ერთხელ დამყარდა ახალგაზრდული ევროპის ჩემპიონატების დასწრების რეკორდი და მას 44,000-ზე მეტი მაყურებელი ესწრებოდა. საქართველოს ნაკრები კი კვლავ ინარჩუნებს ოლიმპიური თამაშების საგზურის მოპოვების შანსს. ამისთვის დღეს საფრანგეთისა და ინგლისის ნაკრებებმა უნდა მოიგონ, ხოლო ამის შემდეგ უკვე საქართველოს პლეი-ოფში უკრაინას დაუპირისპირდება. სამწუხაროა, მაგრამ ფეხბურთია, თამაშის ნაწილია. ვთვლი, რომ ის ბიჭები, რომლებიც ეხლა 18-მილიანი გასახლებაში არიან, უფრო მეტს იმსახურებდნენ და ვთვლი, რომ ჩვენ ყველანი უფრო მეტს იმსახურებდით. საერთო ჯამში რომ თქვა, მინდა აღნიშნოთ, რომ მთელი ეს პერიოდი, განველი პერიოდი, რომელიც ჩვენ ერთად ვიყავით და პლუს ეს ევროპის ჩემპიონატი, რომ შევაფასო მოკლედ, მინდა უცებად აღნიშნო, რომ ის ფეხბურთელები, რომლებიც მანამდე იყვნენ და პლუს ევროპის ჩემპიონატზე იყვნენ წარმოდგენილი, ესენი არიან ქართული ფეხბურთის მომავალი. საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრებმა ევროპულ თამაშებზე ოქროს მედალი და გუნდური ევროპის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. ფინალში საქართველოს ნაკრებმა გერმანიას იოლად 4-1 მოუგო. საკუთარი ორთაბრძოლა გურამ თუშიშვილმა, ეთერ ლიპარტენიანმა, ლაშა შავდათუაშვილმა და ლაშა ბექაურმა მოიგეს, მხოლოდ ეთერ ასკილაშვილი დამარცხდა, მაგრამ ამას საბოლოო შედეგზე გავლენა არ მოუხდენია. ძიუდოისტთა ნაკრებმა საქართველოს ევროპულ თამაშებზე მესამე ოქროს მედალი მოიგეს. საქართველოს ნაკრების აქტივში ევროპულ თამაშებზე 3 ოქროს, 2 ვერცხლის და 2 ბრინჯაოს მედალია. ასეთი იყო ამ დროისთვის ჩემს ხელთ არსებული ახალი ამბები. პირდაპირ ეთერში მომდევნო გამოშვებით უკვე 3 საათზე დაგიბრუნდებით სროებით.